საღამოშიდობის არ მალოთ რომ გვიყურებთ. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში რეგისტრაციის ბოლო დღეს ქართულმა ოცნებამ თავისი საარჩევნო სია წარადგინა და დღესვე ქართული ოცნების ოფიციალურ ვერგვერდზე გამოჩნდა პროგრამა, რითაც კოალიცია არჩევნებში მონაწილეობას გეგმავს. ორივე ამ საკითხზე პატრისი სტუმარი დღეს კოალიციის აღმასრულებელი მდივანი ნოდარ ხატური იქნება. სამშვიდობის ნოდარ, მადლობა მოსვლისთვის. მოდი სიები დავიწყოთ. როგორც ესე სიები განსაკუთრებულ ყურადღებას იმსახურებს ხოლმე. პრაქტიკულად პირველი 15 ადგილის პოლიტიკური პარტიების ლიდერებს ეკუთვნის. ნუ საუბარი შეიძლება უკვე თქვათ იმაზე, რომ კოალიცია მართლაც ფართომასშტაბიანი ოპოზიციური გაერთიანებაა. გასაკვირველია. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისათვის. დღეს მართლა ჩვენ წარვადგინეთ სია. თქვენ იცით, რომ კოალიციაში 6 პოლიტიკური პარტია გაერთიანებული, თუმცა გარდა ამისა დღეს კოალიციის საპარლამენტო სიაში აღმოჩნდა 3 პოლიტიკური პარტიის ლიდერი, ზარი ბატონი კობადავითაშვილი, ბატონი გია ჟორჟოლიანი და ბატონი გიორგი გაჩეჩილაძე. შესაბამისად კოალიცია უფრო გაფართოვდა არა პარტიების თვალსაზრისით, არამედ მან თანამშრომლობის ახალი ფორმა შესთავაზა სხვა პოლიტიკურ პარტიებს და უფრო მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ოპოზიციური სპექტრი შეიკრა კოალიციის ირგვლივ. ჩვენ მივიღეთ სურათი, როდესაც საპარლამენტო სიაში არიან ლიდერები, თუმცა პარტიის წევრები სიაში აღარ არიან, აი სამ პარტიას გულის მოყვამ შემთხვევაში. ამ შემთხვევაში ეს სამი ლიდერია სიაში, თუმცა ჩვენ არ გამოურიცხავთ, რომ მომავალი თანამშრომლობისათვის მოგეხსენებათ, ჩვენ შევედით საარჩევნო სამწლიან ციკლში. რასაკვირველია, კოალიცია არ წყვეტს არსებობას პირიქით, ჩვენი ამოცანა უფრო გავძლიერდეთ, მათ შორის გაძლიერდეს ჩვენი პარტია კონკრეტულად და ამავე დროს ჩვენ ვაპირებთ, რომ გავაგრძელოთ თანამშრომლობა იმ პოლიტიკურ პარტიებთან, რომელთა ლიდერები არიან ჩვენს სიაში. რა სტრუქტურით არის შედგენილი სია, ამაზე ხშირად საუბრობენ ხოლმე, ხო? რა პრინციპით განისაზღვრა, თქვა, რამდენი ადგილი მიიღო, თქო, კოალიციის შემოვლობას სუბიექტებს, ეს თანაბრად არის გადაწყვეტილი. ამის თაობაზე კოალიციის ლიდერმა არაერთხელ განაცხადა, მე უბრალოდ გავმეორდები, რომ კოალიციაში შემავალი 6 სუბიექტიდან ხმების უბრალოდ ადგილების ნახევარზე მეტი ერგო ერთ კონკრეტულ პარტიას, ეს არის ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, ახალი პარტია, რომლის ლიდერიც გახლავთ თავად ბატონი ბიძინა ივანიშვილი, რომელსაც მე წარმოვადგენ ამჟამად, ხოლო დანარჩენი, ასე ვთქვათ, ნახევარი გადანაწილდა დარჩენილ 5 პოლიტიკურ პარტიაზე და იმ ლიდერებზე, რომელზეც მე უკვე ვისაუბრე. სულ არის სიაში 200 ადამიანი. 200 ადამიანია, ჩვენ წარვადგინეთ დღეს სია 200 ადამიანზე, ეს არის 200, ასე ვთქვათ, პროპორციული სია. მათ შორის ამ 200 ადამიანში არის 79 ადამიანი მაჟორიტარობის კანდიდატი და გარდა ამისა ჩვენ წარვადგენთ დამატებითი სია 4 რაიონზე, რომელთა მაჟორიტარული დეპუტატობის კანდიდატები არ არიან კოალიციის საპარლამენტო პროპორციული სიის შემადგენლობაში. პრაქტიკულად ყველა მაჟორიტარი 79 მაჟორიტარი 73-დან არის სიაში. თუმცა მათი დიდი ნაწილი არ არის თავში პოლიტიკური პარტიის ლიდერების გარდა. თქვენ ისეთ რომ მაჟორიტარები არიან, მაგალითად კახი კალაძე, რომელიც ის პირველი ნომერია, ქალბატონი მარანა კობახიძე, მეორე ნომერი ბატონი ირაკლი ალასანია, ბატონი დავით უსუფაშვილი, ბატონი ზვიადძიძიგური, ბატონი გუბასანიკიძე, ესენი მაჟორიტარებიც არიან, ამავე დროს არიან სიის პირველ ათეულში. პრაქტიკულად დანარჩენი მაჟორიტარები, მათ შორის საკმაოდ ცნობილი და გავლენიანი პოლიტიკოსები, გამოცდილი პოლიტიკოსები არიან სიის შედარებით უკან ნაწილში. თუმცა ჩვენ იმედი გვაქვს და ღრმად ვარ დარწმუნებულები, რომ ძალიან ბევრი მაჟორიტარულ ოლქს მოვიგებთ, მათ შორის მოვიგებთ დიდუბის მაჟორიტარულ ოლქს, რომლის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ბატონი ვახტანგ ხმალაძე სიმბოლურად მეორე სია ჩვენ სიაში. ბოლო. რა მიგიკითხოთ? სულ არის 150 ადგილი პარლამენტში, სია არის 200-ზე, 204-ზე უფრო ზუსტად რო ვთქვათ, იმ 4 მაჟორიტარის ჩათვლით. Ну, გამოდის, რომ წინასწარ ცნობილია, რომ ვთქვათ, თუნდაც სულ ყველა ადგილი რომ აიღოს ქართულმა ოცნებამ, მაინც 50 კაცი დარჩება გარეთ, ხო? ესე 54. ანუ წინასწარ არის ცნობილი, რომ რაღაც ნაწილი ამ სიიდან რაღაც სხვადასხვა თანამდებობაზე აპირებს, ეტყობა წასვლა ასესია, ეს ჩანაფიქრი. მოდი ჯერ მოვლენებს წინ უგაუსრებ, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ მას შემდეგ რაც პოლიტიკური კოალიცია დაიწყებს თავრობის ფორმირებას პარლამენტიდან, ზოგიერთმა წევრმა გადაინაცვლოს აღმასრულებელ სტრუქტურებში ან სხვა საქმიანობით დაკავდეს, რაც დეპუტატობასთან იქნება შეუთავსებელი. თავისთავად ცხადია, რომ ჩვენ ამ წუთას ვერანაირ კონკრეტულ, ასე ვთქვათ, მონახას ამისა, თუ ვინ და სად იქნება, ვერ მოგცემთ, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ჩვენ ვაპირებთ დავაკომპლექტოთ აღმასრულებელი ხელისუფლებაც.
იმ ხალხით, რომელიც უკვე პარლამენტში, მათ შორის თავისთავად ცხადია, ეს სულაც არ ნიშნავს, რომ სხვა ადამიანები არ არიან კოალიციაში, ძალიან ბევრი ადამიანია, ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანია, ბევრი პროფესიონალია, რომელიც სიაში ვერ მოხვდა. გასაგებია მიზეზების გამო 200 ადგილი არ იძლევა იმის საშუალებას, რომ 6 პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები იყოს დაკომპლექტებული, თუმცა ძალიან ბევრი ადამიანი, ღირსეული პროფესიონალი არის, რომელიც შემდეგ გააგრძელებს მუშაობას. ყველაზე საინტერესო კითხვა ალბათ სიასთან დაკავშირებით, მე ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო არის მაინც ვინ მოიაზრება, როგორც ახლა ამბობენ ამ სიტყვას, პარლამენტის თავმჯდომარედ. თუ არის ამაზე საუბარი. ერთადერთი მე შემიძლია გითხრათ, ვინ იქნება საქართველოს პრემიერ-მინისტრი, რომელიც ამ სიაში არ წერია საერთოდ. ეს არის ბატონი ბიძინა ივანიშვილი. ყველა დანარჩენ თანამდებობაზე, მათ შორის საპარლამენტო თანამდებობებზე, კონსულტაციები არც დაწყებულა. დღეს ეს ბატონო ბიძინა თავადაც ბრძანა, ამისი დროც მოვა, თუმცა მე ვარ დარწმუნებული, რომ პარლამენტის თავმჯდომარე ძალიან ღირსეული პოლიტიკოსი და ადამიანი იქნება. ჩვენ ვიცით პრაქტიკულად მხოლოდ პირველი 20-ეული, ანუ ხლიანი სია სამწუხაროდ ჯერჯერობით არ გამოქვეყნებულა. ვიცით პირველი 20-ეული, ნუ ვიცით მაჟორიტარების 4 ადამიანი, რომელიც ნაწილი დღეს წარადგენს, ვიცით რომ ვახტანგ ხმალაძე არის. მე ვიცით 71 არის თამაზ მეჭიაური, რომელიც ასევე გაჟღერდა. თამაზ მეჭიაური ვიცით, რომელიც აუცილებლად უნდა მოხდეს პარლამენტში, როგორც კოალიციის ლიდერმა ბრძანა, ნუ ვახტანგ ხმალაძეს ამბავი გასაგებია სიმბოლურად ბოლო ადგილზე. ისიც მოხდება, როგორც სხვა მიმართულებით. იყო საუბარი მუდმივად, რომ იქნებოდა ახალი გუნდი, ახალი სახეები. პირველ ოცში განსაკუთრებულ სიახლეს, თუ ხა კახი კალაძეს არ ჩავთვლით, მე კახი კალაძეს არ არის ახლა ახალი სახეები, ნუ პოლიტიკისთვის ახალია, თუმცა ისე თავისთავად ხადი ახალი. ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ და პრაქტიკულად ყველა ერთმანეთს იცნობს, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე 20 თუნდაც 10-ეულში და 20-ეულშიც არიან ადამიანები, რომელსაც აქვს პოლიტიკური გამოცდილება და არიან ადამიანები, რომელსაც დიდი პოლიტიკური გამოცდილება არ აქვს. ნუ ის პირველი ნომერი. სულ სამი ალბათ, კახი კალაძე, ვანკი ურაძე და ირაკლი ღარიბაშვილი. ირაკლი ღარიბაშვილი. ხო, ქალბატონი მანა ობახიძე, რომელიც ცნობილი ადამიანია, სამ უფლებადამცველი, თუმცა ის პოლიტიკურ ასპარეზზე ახალი გამოჩენილია. გარდა ამისა, მეორე 10-ეულშიც არიან და ვართ ადამიანები, რომლებსაც პოლიტიკასთან შედარებით უფრო ისე დისტანცირებული. მე 16-ე აღმოჩნდი. 16-ე ვარ სიაში და არიან იქ ადამიანები ასევე, რომლებსაც პოლიტიკასთან დაუშვათ შედარებით ნაკლები. ფეგურტის გუნდებს აქვთ ხოლმე, თუ ხარ ფეგურტის გულშემატკივარი. კახი კალაძე ყავს პირველი ნომერი. კი ბატონო, არა, აკეთებ ხოლმე ეს სტატისტიკას. ნაკრები დაახლოებით რა ასაკის არის? რა ასაკის გამოდის ქართული? საკმაოდ ახალგაზრდული. საკმაოდ ახალგაზრდულია. თვით გამოცდილი პოლიტიკოსებიც კი, რომლებიც ჩვენთან არიან, ბატონი ირაკლი ალასანია, ბატონი დავით უსუფაშვილი და ასე შემდეგ, არიან საკმაოდ ახალგაზრდები ვართ. ასე ვთქვათ, იმ ასაკში ჩვენ ყავს 23-25 წლის კანდიდატები დეპუტატობის, არ ყავს 21 წლის კანდიდატები, იმიტომ რომ 21 წლის ადამიანი სტუდენტია და ახლა სტუდენტის ადგილი ჯერ არის მერხთან და უნდა ისწავლოს და შემდეგ ძალიან დიდ წარმატებებს მიაღწიოს და პოლიტიკაშიც და საქმიანობაში, თავის საქმიანობაში და ასე რომ საკმაოდ ახალგაზრდულია. თუ არ ჩავთვლით ბატონ ვანოკი ღურაძეს, რომელიც ასე ვთქვათ ვეძებდი მე მასწავლი და დაახლოებით 20 წლის წინ. Ну, ბატონი, მე იმედი მაქვს, რომ ბატონი ვანო კიდევ 20 წელი ასწავლის და გაზრდის ძალიან კარგ მათემატიკოსებს, რომლებიც მათემატიკას გაყვებიან შემდეგ და საკმაოდ დიდ წარმატებებს მიაღწევენ. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო ბატონი უხუცესი წევრია და მე იმედი მაქვს, რომ ბატონი ვანო გახსნის საქართველოს პარლამენტის პირველ ხტომას. სია არის ოპტიმალური თქვენი პირადი მოსაზრება? არა პოლიტიკური კონფლიქტები გამომდინარე. თქვით რომ ეს არის შეიძლება ყოფილიყო. რასაკვირველია ოპტიმალურია, იმიტომ რომ სიის ფორმირებაში მონაწილეობდა ბევრი პოლიტიკური ძალა და თავისთავად ცხადია ყველას მოსაწონია შეიძლება არ არის, მაგრამ არის ოპტიმალური იმ გარემოების გათვალისწინებით, რომელშიც დღეს გვიწევს ჩვენ ყოფა და არსებობა, ასე რომ მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო სია. პროფესიული დანაყოფი რო ავიღოთ, თქვა სიის, რა პროფესიის ადამიანები ჭარბობენ? თქვა, ნუ პირველი 10-ეული გასაგებია, ისინი პოლიტიკოსები, პროფესიონალი პოლიტიკოსები არიან თუ იმ სამ ადამიანს? ძალიან ბევრი იურისტია ჩვენს კოალიციაში და სიაში, ეკონომისტები, ასე რომ ეს, ასე ვთქვათ, ეს ბალანსი დაცულია. არიან უფლებადამცველები, ანუ კონკრეტულად იურისტები არიან უფლებადამცველები, საკმაოდ ბევრი ადამიანი არიან, ჰუმანიტარებიც არიან, ფსიქოლოგები არიან, სოციოლოგები არიან,
სპორტსმენები და სახელოვანი სპორტსმენები, ასე რომ საკმაოდ საინტერესო, ასე ვთქვათ, სტრუქტურა აქვს ამ სიას და მე ვფიქრობ ამ თვალსაზრისითაც სია ერთ-ერთი საუკეთესოა ბოლო 10 წლეულების, ბოლო 20 წლის განმავლობაში არსებული საპარლამენტო სიებიდან. ყველა სიაში ვისაც შეესთავაზე თუ უარიც იყო, მაგალითად კახა შარკავო ვიცი რომ უარი განაცხადა, თუმცა მიზეზები არ არის. ბატონო კახამ თავის დროზე თქვა უარი და მან თქვა უარი, თავის დავაცხადია ის გაამდიდრებდა ჩვენ სიას, თუმცა ბატონი კახის ადგილი, კახა შარტავას ადგილი დაიკავა გუბასანიკიძემ, რომელიც ასევე ძიმეწონიანი პოლიტიკოსია, ამ სიტყვის როგორც პირდაპირ ისე გადატანილი. მე მინდა კითხოთ, სხვა თუ იყო ესეთი შემთხვევები, რომ ესეც თქვენ შეესთავაზეთ კონკრეტულ ადამიანებს, რომ ყოფილიყო. თქვენ იცით, რომ ჩვენ ქონდა კონსულტაციები, მათ შორის დღეს კოალიციის ლიდერმა გააჟღერა, რომ ასეთი კონსულტაციები იყო ბატონ ჯონ დიბაღათურიასთან, თუმცა ბოლო მომენტში რატომღაც შეიცვალა სიტუაცია და ის მოლაპარაკებებმა შედეგი ვერ მოიტანა. თუმცა მე მინდა დაგარწმუნოთ, რომ პრაქტიკულად ის მიმართულებები, რომელზეც ჩვენ მუშაობდით, ის იმ ადამიანებთან კონსულტაციები ძალიან დიდ ნაწილში დამთავრდა შედეგიანად და ეს ადამიანები მომავალი საქართველოს პარლამენტის ღირსეული წევრები იქნება. არიან სრულიად უპარტიო ადამიანები? არის რამდენიმე ადამიანი, რომელიც არ არის პარტიული, თუ არ ვთვლები ასეთი არის სამი ადამიანი. ესენი არიან ცნობილი ადამიანები, მაგალითად უპარტიოა ონის მაჟორიტარობის კანდიდატი ბატონი გია ჯაფარიძე, ის ცნობილი თოვლის ბაბუა და ალბათ თოვლის ბაბუა უპარტიო უნდა იყოს. თავარი თოვლის ბაბუა იყო წლების განმავლობაში საქართველოში. ასეთივე უპარტიოა ბატონი მირიან ციკლავრი, რომელიც ყაზბეგის რაიონში ეყრისკენ, ის ძალიან ცნობილი ექიმია, ძალიან გავლენიანი, ძალიან უყვართ აფასებენ ადამიანებს, ასე რომ არიან ასეთებიც, თუმცა ძირითადი ნაწილი მაინც სიის აბსოლუტური უმრავლესობა, ანუ მხოლოდ 1.5% გამოდის 200 კაცში ისეთი ადამიანები, რომლებიც სიაში არ არიან, დანარჩენი ყველა არის პარტიის წევრი, მათ შორის 9% არის ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს წევრი, ხოლო დანარჩენი 100 და 20-ია გადანაწილება, ხო, ესე დაახლოებით ასე გამოდის, ცოტა ზოგადად მეტი, ზოგადად ნაკლები, პლუს მინუს, მაგრამ დაახლოებით ასეთ სიტუაცია. რაღაც უნდა მეკითხა ხა მომივარდა თავიდან ისევ სიასთან დაკავშირებით. ემოს სიაზე საინტერესო ამბებიც არის. არა, სიაზე ერთი კითხვა მაქვს, ხო, ეს ის 9-7-ად ჩაიარა განხილვა, თუ უკმაყოფილებების დარჩება. ეცეთ რა არის? როგორ წესი ჩვენ გვახსოვს, რომ კოალიციების შეკრა წინასაარჩევნოდ მე მთავრდებოდა ხოლმე ამ სიებთან დაკავშირებული დაპირისპირებით. ყოველ შემთხვევაში სიები წარდგენილია ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში დღეს საღამოს 5 საათზე, მე პირადად როგორც კოალიციის წარმომადგენელმა ცესკოში შევიტანე სია. არანაირი ახლა თავისთავად ცხადია, იყო პოზიციების დაფიქსირება, იყო კამათი, საქმიანი კამათი, მაგრამ ეს ყველა პარტიამ მართლაც რეალურად წინა პლანზე დააყენა კოალიციის ინტერესები და ინტერესი, რომ მართლაც ამ ქვეყანაში დაიწყოს უკვე რეალური რადიკალური ცვლილებები, ცვლილებები, რომელმაც ქვეყნის დემოკრატიზაცია, ეკონომიკური განვითარება, აღმავლობა და ცხოვრების დონის ზრდა უნდა გამოიწვიოს და ახლა იქ რაღაცა კინკლავობის არანაირი ელემენტი არ ყოფილა. ამ პოლიტიკოსების ჩასმა არ დავასახებ გარდასახელთ, არ მინდა ხა უხერხულ მდგომარეობაში ჩავაგდო ამ მინიან ჩვენ თვითონ ჩავარდეთ უხერხულ მდგომარეობაში. პირველ 15-ეულში, პირველ 20-ეულში არის ბევრი პოლიტიკოსი, რომელიც პირადად თვითონ ცნობილია, მაგრამ ჩვენ თქვით კიდევაც, რომ მათი პარტიები როგორც პარტიები პრაქტიკულად არ არსებობს ახლა რეალურად. როგორც წესი ეს არის პოლიტიკური ძალები, რომლებიც ერთი ადამიანით, როგორც წესი თავმჯდომარით არის წარმოდგენილი. გონიათ რომ ეს რაიმე წარმატების მომტანია, თუ ეს რაღაც ესე მომავალზე გათვლილი? აკ მე ვერ დაგეთახმებით, რომ ეს პარტიები არ არსებობს. მე გასაგებია თქვენ ახლა ალბათ გულისხმობთ ასე ვთქვათ, ნუ ბოლოს სოციალ-დემოკრატიულ და მწვანეთა პარტიებს თავისთავად ცხადია, მაგრამ მათ იგივე ყობადავითაშვილის პარტიას ხო? საკმაოდ სერიოზული, ასე ვთქვათ, ბექგრაუნდი ერთი, გამოცდილება პოლიტიკური, ოთხივე პოლიტიკურ ძალას, რადგან თქვენ ეს ბრძანეთ, აქვთ საკმაოდ საინტერესო ინტელექტუალური რესურსები ყველა მათგანს, აქვთ საინტერესო მიმართულებები თავის საქმიანობის, იგივე წვანეები რო ავიღოთ, ეს არის ძალიან საინტერესო ჩვენი ქვეყნისათვის, გარემოს დაცვითი მიმართულება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იგივე სოციალ-დემოკრატები, თქვენ იცით, მსოფლიოში დღეს ამ კრიზისის შემდეგ გარკვეული ცვლილებებია, მათ შორის იდეოლოგიური და ასე რომ ამ თვალსაზრისითაც ეს გამართლებულია და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ ვაპირებთ, რომ თავად კოალიციაში იყოს პლურალიზმი, თავად კოალიციაში იყოს ასთა სხვადასხვაობა და ამისთვისაც მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი არჩევანი გაკეთდება. თორსტები დათო ბერძენიშვილის ეკუთვნის ტერმინი პოლიტიკური აჯებსანდალი. მე ვერ გეტყვით, რომ აქ აჯებსანდალია. არა, ამაზე არ უთხოვ, სხვა რაღაცაზე თქვა, მაგრამ არის აქ სოციალ-დემოკრატები და მრეწველები. სხვათა შორის ძალიან ახლოს არიან
მე მინდა ვთქვა, რომ მოსაზრებები, რომლებიც გააჩნიათ, გასაგებია, რომ ხლა ერთი იდეოლოგია რო ქონდეთ ერთ პარტიაში იქნებოდნენ, მაგრამ ამ თვალსაზრისითაც ჩვენ უფრო შორს წავიდეთ, სოციალ-დემოკრატები და რესპუბლიკელები არიან. მითუმეტეს. და ქართული ოცნება და დაუშვათ სხვა რომელიმე პარტია 6-დან. ასე რომ მე აქ ვერ ხედავ ვერაფერს განსაკუთრებულს, ესეც ადასტურებს იმას, რომ მომავალი პარლამენტი არ იქნება ერთპარტიული, იქნება მრავალპარტიული, მინიმუმ 9 პარტია უკვე იქნება. ამ პარლამენტში და თავისთავად ცხადია უფრო საინტერესო იქნება მომავალ პარლამენტში. თუმცა ეს 9 პარტია ერთიანი პროგრამით გამოდის ინახავს. დასაკვირველია. პროგრამაზე 2 წუთში რეკლამისტები უკვე პროგრამა განვიხილოთ, 2 წუთში დავბრუნდებით უშუალოდ ქართული ოცნების წინასაარჩევნო პროგრამაზე ვისაუბრებთ შემდეგ ნაწილში. ჩვენ დავრუნდით პირდაპირ ეთერში ქართული ოცნების აღმასრულებელ დივანო და ხადურთან ერთად ვისაუბრეთ სიაზე. ახლა განვიხილოთ ლაპარაკს უკვე უშუალოდ წინასაარჩევნო პროგრამაზე, რომელსაც პოლიტიკური პარტია, უბრალოდ კოალიცია ბიზნესმენიშვილი ქართული ოცნება წარმოადგენს წინასაარჩევნო 9 პარტია და ერთი პროგრამა. როგორ მოხდა ამ პროგრამის შეთანხმება? ნოდა დავიწყოთ თავიდან. რა მიმართულებები არის ამ პროგრამაში? საბოლოო ჯამში როგორც ვნახე 1600 აღარ არის და არის 70 80 გვერდი დაახლოებით, ანუ ეს ეტაპი წარმატებით გადავიარეთ. არსებობს, მართალია ბეჭდური არ არის, მაგრამ ყველა შეუძლია გაეცნოს, პროგრამა შეიქმნა საბოლოო ჯამში. დიდი მადლობა. პროგრამა დიდი ხანი არსებობს და პროგრამაზე მუშაობდა საკმაოდ დიდი ჯგუფი ადამიანების, მუშაობდნენ იურისტები, ეკონომისტები, სამხედრო საქმის სპეციალისტები, უსაფრთხოების სპეციალისტები და ამავდროულად კონფლიქტოლოგები, ანუ ყველა ის მიმართულება, რომელიც საქართველოსთვის არის დღეს ძალიან მნიშვნელოვანი, ასახულია ჩვენს პროგრამაში. პირველი რაც მინდა ვთქვა, რომ პროგრამის, ასე ვთქვათ, თუ გავყვებით ქრონოლოგიას, დავიწყოთ თავიდან. პირველი, ასე ვთქვათ, მონახაზი, რაც საფუძვლად დაედო პროგრამას, იყო დეკლარაცია, რომელიც მიღებული იყო მიმდინარე წლის თებერვალში, კონკრეტულად 21 თებერვალს. ეს არის ის დღე, როდესაც პოლიტიკური კოალიცია ოფიციალურად დაფუძნდა. მაშინ ამ კოალიციაში შევიდა 4 პოლიტიკური ძალა. ეს იყო სამი არსებული პარტია, თავისუფალი დემოკრატები, ეს იყო რესპუბლიკური პარტია ეროვნული ფორუმი და საინიციატივო ჯგუფის სახელით ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს საინიციატივო ჯგუფის სახელით ბატონო ბიზნაივანიშვილმა მოაწერა ხელი. ეს იყო კოალიცია ქართული ოცნების ჩამოყალიბება. 12 პუნქტიანი საკმაოდ ცნობილი დოკუმენტი იქნა მიღებული, რომელიც გამოქვეყნდა და სხვათა შორის დღევანდელი პროგრამის პირველივე გვერდზე არის მთლიანად ის დოკუმენტი გადატანილი. ანუ ხერხემალი მაშინვე აიგო და შემდეგაც მიმართულებები გარკვეული იყო და ორი პოლიტიკური პარტია, რომელიც შემდგომ შეუერთდა ამ კოალიციას, ეს არის კონსერვატიული პარტია და მრეწველობა გადაარჩენს საქართველოს, მათ უკვე იცოდნენ, ასე ვთქვათ, ის იდეოლოგიური ჩარჩო, ის იდეოლოგიური ხერხემალი, რომელიც აგებული იყო და ამიტომ თავისთავად ცხადია უფრო გამარტივდა შემდეგ პროგრამაზე მუშაობა. მოდი, აი ძალიან მარტივი ერთი სიტყვით რო ვთქვა, როგორია ეს პროგრამა? ეს არის რაღაც ჩვეულებრივი ტერმინი, მემარჯვენე, მემარცხენე, ცენტრისტული, ასე შემდეგ. ძალიან რთულია დღეს ვისაუბროთ. თუ არის ესეთი ძალიან რთულია დღეს ჩვენ ვისაუბროთ ასეთ იდეოლოგიურ დაყოფაზე. მსოფლიოში პრაქტიკულად აღარ არსებობს არც ერთი მთავრობა, არც ერთი პოლიტიკური პარტია, რომელიც ასე მკვეთრად ჩამოყალიბებულ მემარჯვენე, მემარცხენე ან ცენტრისტულ პოზიციას იზიარებს. ჩვენ ალბათ უფრო მემარჯვენე ცენტრისტული პარტია ვარ, თუმცა ძალიან დიდი აქცენტია სოციალურ სფეროზე გადატანილი, ასე რომ ეს არის საკმაოდ კარგი და საინტერესო ნაზავი იდეოლოგია. ზედმეტად ხო არა ხარ ყველაფერს მოდებული? არა ვარ ზედმეტად მოდებული. ეს არის, მე ვფიქრობ, რომ ოპტიმალური, იმიტომ რომ ის გამოწვევები, რომლებიც დღეს საქართველოს წინაშე არის, სრულად არის ასახული ჩვენს პროგრამაში, განსაკუთრებით მის სოციალურ-ეკონომიკურ ნაწილში, ვინაიდან იდეოლოგია ძირითადად მაინც ამ სფეროს ეხება, და მე ვფიქრობ, რომ ეს არის საკმაოდ ერთი რეალისტური, იმიტომ რომ კოალიციის ლიდერისაგან მქონდა პროგრამის შემუშავებისას ასეთი კონკრეტული მითითება, რომ არაფერი არ დაუპირდეთ ხალხს, რომლის შესრულებასაც ჩვენ ვერ შევძლებთ, პირიქით დაუპირდეთ ნაკლები და გავაკეთოთ მეტი, რაც განასხვავებს ჩვენს პროგრამას ყველა დანარჩენი აქამდე არსებული პროგრამისაგან. თქვენ გახსოვთ, რომ ძალიან ბევრი დაპირება იყო და ეს დაპირებები დაპირებად რჩებოდა, ვისაც საშუალება ჰქონდა უკვე გაცნობოდა ჩვენს პროგრამას, რომელიც ინტერნეტშია განთავსებული და ძალიან მალე ის დაურიგდება ჩვენ ამომრჩევლებს, ზოგადად ამომრჩევლებს და მათ შორის იმედი მაქვს, რომ პროგრამის საკითხის შემდეგ კიდევ უფრო ბევრი გახდება ჩვენი ამომრჩეველი.
ჯერ ადრო პროგრამა შეუძლია ესეთი ტიპის გავლენის მოხდენა დღეს შეუძლია თავისთავად ცხადია შეუძლია გასაგებია რომ დღეს საქართველოსი სამწუხაროდ ვერ მივედით იქამდე რომ პროგრამების ჭიდილი იყოს და არა პოლიტიკოსების და პიროვნებების ჭიდილი იყოს მაგრამ მიუხედავად ამისა მე მაინც ღრმად ვარ დარწმუნებული რომ ადამიანთა გარკვეული რაოდენობა არის რომლებიც მართლა წელოდებოდა იმას რას დაპირდება ჩვენ რა არის მაშინ ის თავარი რაც აი დაიჭერ სამომრჩეველს, რაც მას გადააწყვეტინეს, რომ თქვენ მოხსეთ ხმა. ეს არის რეალისტურობა ამ პროგრამის, არის მკვეთრად გაწერილი ნაბიჯები, რომლის გადადგმასაც ჩვენ ვაპირებთ. ეს არის ადამიანზე მორგებული, ადამიანის ცხოვრების დონის გაუმჯობესებაზე მორგებული პროგრამა, რომლის ყველა ნაწილი, დაწყებული პირველ ნაწილში, ანუ პროგრამა იწყება სახელმწიფო მოწყობის პრინციპებით და მთავრდება სპორტით, ყველა ნაწილი აგებულია ადამიანზე, ადამიანის ცხოვრების გაუმჯობესებაზე, რომ მეტი დემოკრატია იყოს, მეტი ჯანმრთელობა იყოს, მეტი შემოსავალი ქონდეს, მეტი თავისუფლება ქონდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა განასხვავებს თქვენ პროგრამას იმ რეალობიდან, რაც დღეს გვაქვს საქართველოში, აი იდეოლოგიური თვალსაზრისით მინდა რა შეიძლება თქვა სახელმწიფოსა და ინდივიდის დამოკიდებულებაში? ხო, ეს არის თავი საკითხი. პირველი, დღეს საქართველოში სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ იდეოლოგია არის, რომ ხალხი უნდა ემსახურებოდეს ხელისუფლებას. 2 ოქტომბრიდან ხელისუფლება უნდა მოემსახუროს ხალხს. ეს ხოლოს სიტყვებია. არ არის სიტყვები, ეს არის რეალობა, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ თქვენ ნახავთ სიტუაციას, როდესაც ხელისუფალი რაღაც ოლიმპოს მთიდან უყურებს დანარჩენ საზოგადოებას და ასე ვთქვათ, ტყვილებით კვებავს მათ. ჩვენ რეალურად მივდივართ იქითკენ, რომ ხელისუფლებამ უნდა შექმნას პირობები იმისათვის, რათა ქვეყანა გახდეს უკეთესი. ქვეყანა უკეთესი არა და კარგი, იმიტომ რომ შეიძლება უკეთესი იყოს, მაგრამ ისევ ცუდი დარჩეს. ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ ქვეყანა გახდეს კარგი. როგორ გახორციელდება ეს? როგორ გავხდები მე თქვენი უფროსი, ესე ვთქვათ. გახდებით. პირველი, ჩვენ ვაპირებთ რომ და თქვენ იცით რომ ბატონმა ბიძინა ბრძანა რომ მაგალითად ჩვენ მუშაობთ პროექტზე რომ თქვენ მოგეცემათ საშუალება რომ თქვენი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის გამოწევაზე იფიქროთ ამაზე მიმდინარეობს მუშაობა უბრალოდ მექანიზმებია შესამუშავებელი ეს უკვე დეტალებია ძალიან ბევრი მაგრამ იარსებებს ვარიანტი გამოწევის იარსებებს მექანიზმები ხელისუფლება მუდმივად ანგარიშვალდებული უნდა იყოს ხალხთან დაშინება უნდა დამთავრდეს დღეს სახელმწიფო აპარატი დგას შიშზე და ეს არის ესეთი მკვეთრად აგებული შიშის პირამიდა რომელშიც ერთი აგურიც რომ გამოეცალოს ჩამოიშლება ეს შიშის პირამიდა ჩვენ ნდობაზე უნდა ავაგოთ პირამიდა ნდობაზე უნდა ავაგოთ და ურთიერთპატივისცემაზე ხელისუფლებასა და ხალხ შორის და ხელისუფლების ბალანსზე უნდა ავაგოთ ყველაფერი ანუ ეს იქნება და დღეს აი მაგათი ჩაკითხე დღეს ხშირად ისმის რომ სახელმწიფო იძულებულია გადადგას რაღაცა მკაცრი ნაბიჯები მკვეთრი ნაბიჯები იმიტომ რომ საზოგადოება გარკვეულწილად ჯერ არ არის მზად უფრო მეტი დემოკრატიისთვის და ვინ გაზომა ჭირდება მეტი ჩართულობა სახელმწიფოს მხრიდან მეტი რეგულირება ხო მეტი რაღაც სახელმწიფო არის ადამიანების ნაწილი სახელმწიფო მართლობა არის საზოგადოების ნაწილი და საზოგადოების ერთმა მცირე ნაწილმა არაფრით არ შეიძლება იცოდეს რა ჭირდება ყველა დანარჩას. პირიქით, ყველა დანარჩენმა უნდა იცოდეს როგორი ხელისუფლება ჭირდება მას, რათა ამ ყველა დანარჩენის კონტროლის ქვეშ ხორციელდებოდეს და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის სიტყვები და ის მექანიზმი, რომელზეც დღესაც საუბრობდა ბატონი ბიძინა დილით შალვარამიშვილთან სტუმრობისას, რომ ის არაპირებს მთელი ცხოვრება პოლიტიკაში ყოფნას, მაგრამ არაპირებს იყოს პასიური, ანუ საზოგადოებრივი ინსტიტუტები უნდა მოქმედებდეს, არასამთავრობო სექტორი უნდა იყოს ძლიერი, საზოგადოების კონტროლი უნდა იყოს ძლიერი, რათა ხელისუფლებას სულ მარ წაძლიოს და რაღაცა ისევ არაკანონიერი გზები ყველაზე მნიშვნელოვანი ამ თვალსაზრისით არის მაინც ადგილობრივი თვითმმართველობის მათ შორის ადგილობრივი თვითმმართველობა როგორ არის ეს აი სახელმწიფო მოწყობაზე დავისმე საუბარი მე გადავიდით გადა კი ბატონო ნუ პირველი თქვენ იცით რომ კოალიციაში შემავალი პოლიტიკური პარტიებიდან ყველას არა აქვს ერთიანი ხედვა ამასთან დაკავშირებით თუმცა პირველ ეტაპზე ეს იქნება საპარლამენტო რესპუბლიკა მაგრამ იქნება პრეზიდენტიც, მაგრამ ქვეყნის პირველი პირი იქნება პრემიერ-მინისტრი, უკვე მქონდა საუბარი, ვინც იქნება პრემიერ-მინისტრი. თუ ისე გამოვა, როგორც თქვენ გქონია. ისე გამოვა, როგორც საჭიროა. კარგი.
შემდეგი ეტაპი არის ადგილობრივი თვითმმართველობა, იმიტომ რომ მართლაც რეალური თვითმმართველობა უნდა ქონდეს ჩვენ 2006 წლიდან, მიუხედავად იმისა, რომ აღებული გვაქვს საერთაშორისო ვალდებულებები, რეალურად მოუსმეთ თვითმმართველობა. არა გვაქვს საქართველოს თვითმმართველობა, იმიტომ რომ არანაირი თვითმმართველობა, გამგებელი დანიშნულია პირობითად გუბერნატორის და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ ვიწყებთ არასდროს ადგილობრივი ბიუჯეტები პრაქტიკულად. შემოსავლის წყარო არ აქვს ადგილობრივი ბიუჯეტი. რა თვითმმართველობაზეა საუბარი, როდესაც ფინანსთა სამინისტროს უნდა ეხვეწოს, მოდით, ყველაზე ესეთი კარგი სიტყვა არის ამ შემთხვევაში და უფრო პოლიტიკურ, უნდა ეხვეწოს რომელიმე რაიონის გამგებელი ან გუბერნატორი იმას, რომ მან მიიღოს გარკვეული თანხა იმისათვის, რომ გააკეთოს. საკუთარი შემოსავლის წყარო უნდა ქონდეს მას. მათ შორის საკუთარი იმ გადასახადებიდან რაღაცა წელი უნდა რჩებოდეს, ანუ ადგილობრივი თვითმმართველობა დაინტერესებული უნდა იყოს, რომ ბიზნეს განსაკუთრებული გარემო შეუქმნას, რათა ყველაფერი არ წყდებოდეს ერთი შენობიდან, რომელიც თბილისში არის. ან არ არის თბილისში, ხო, დეცენტრალიზაციის ამბავი. შეიძლება ფინანსთა სამინისტრო გადაიტანოთ მაგალითად ზუგდიდში, მაგრამ ეგარაფერს არ შეიძლება. მაინც თბილისში ერთ შენობაში გადაწყდება ეს ყველაფერი და ერთ კაბინეტში, მიუხედავად იმისა, რომ ხდება არჩევნობა ყველა დონეზე, ყველა სოფელი აირჩევს თავის მამასახლის ისარჩევს, მამასახლის აირჩევენ, გამგებელს, იქნება საკრებულო და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი ჩვენ გაწერილი აქვს. გუბერნატორების ინსტიტუტი რჩება, ეს სამხარეო ადმინისტრაცია იქნება, მაგრამ ეს არ იქნება ადმინისტრაცია, იქაც თვითმმართველობა იქნება. ანუ ეს არჩევითი ხდება. არჩევითი ხდება. არჩევითი იქნება და ყველაზე მნიშვნელოვანია ის, რომ კეთრად გაიმიჯნება ცენტრსა და რეგიონს, ან ადგილობრივ თვითმმართველობასა და ცენტრალურ ხელისუფლებას შორის ფუნქციები, იმიტომ რომ დღეს ეს აღრეულია ყველაფერი. პრაქტიკულად არანაირი ფუნქცია აღარ აქვს ადგილობრივ ხელისუფლებას. და რეალურად გამოდის, რომ ადგილობრივი ხელისუფლების ფუნქცია დღეს არის ნაციონალური მოძრაობის ყულაბაში ხმების მოტანა. სასამართლო. მე მგონი ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე რთული თემა. საუბარი არის იმაზე, რომ ჩვენ უნდა გქონდეს თავისუფალი სასამართლო, კარგია ეს, მაგრამ თავისუფალი სასამართლო არის პოლიტიკური ნება. ამას შეიძლება მხოლოდ პოლიტიკური ნება. ანუ თუ კი იქნება პოლიტიკური ნება, თავისთავად ცხადია ეს ერთ დღეში ვერ მიიღწევა, მაგრამ უკვე მეორე დღეს შესაძლებელია, რომ მოსამართლეები გავანთავისუფლოთ პოლიტიკური წნეხისაგან, თავისთავად ცხადია, რომ იქ იქნება. როგორ ხდება ეს? როგორ წარმოგიდგენია? ერთვენი ერთ დღეს გამოდის სახელმწიფოს პირველი პირი უბრალოდ და ამბობს, რომ მოსამართლეებო, ხვალიდან აღარავის აღარ დაექვემდებარებოდ და იმუშავეს ის. დღესაც ესე უბნებიან. ეს ეუნება ხმამაღალს და ეს ეუნება ტელეფონს. არა, ტელეფონშიც მაგას ეუნება და ტელეფონშიც მაგას ეუნება, შენ ხარ თავისუფალი და დღეს უნდა მიიღო ეს გადაწყვეტილება. არა, გადაწყვეტილება არ უნდა მიიღო, რა თქმა უნდა. ხო, ამიტომ თუ კი აღარ იქნება მეორე მხრიდან ზეწოლა, ну თავისთავად ცხადია, რომ არიან მოსამართლეები, რომელთაც ალბათ მოუწევთ, ასე ვთქვათ, თავისი სინდისის წინაშე გადაწყვეტილებების მიღება, თუმცა ერთი რა ძალიან მნიშვნელოვანია არის ის, რომ სასამართლო უნდა გახდეს სამართლიანი და სახელმწიფო ისეთივე მხარე უნდა იყოს, როგორც მეორე მხარე. ანუ სახელმწიფოს არ უნდა ქონდეს. არ გიქნება ცდილობა პირველ ეტაპზე მაინც დაუშვოთ გამოიმარჯვეთ, დაუშვოთ. არა, ნუ დაუშვოთ გამოიმარჯვეთ, მიიღეთ 75% როგორც კოალიციის ლიდერი ამბობდა. აი თქვენ ხართ ახლა, ხო? კი ბატონო. პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილია, თქვენ ეკონომიკის მინისტრი ხართ, თქვა პირობითად. კახი კალაძე სპორტის მინისტრია და ასე შემდეგ. ყველაფერი ისე როგორც თქვენ მინდათ. არ იქნება რაღაც გარკვეულწილად ცდილობა, თუნდაც მოსასამართლოსთან დაკავშირებით იგივე თქმა, რომ იცი რა, ახლა იმდენი რამე გვაქვს სასწრაფოდ გასაკეთებელი, რომ ახლა ესეთი დიდი თავისუფლების რატო არავითარ შემთხვევაში. იმიტომ რომ ეს იქნება ყველაფრის დანგრევა. ეს იქნება ბიზნეს გარემოს გაუარესება ისევ. ეს იქნება ადამიანების უფლებების შეზღუდვა. სასამართლო არის ერთ-ერთი იმ ვეშაპთაგანი, რომელზეც უნდა აშენდეს საქართველო. არ შეიძლება სასამართლოს ესე манипуლირება, იმიტომ რომ არც ერთი ბიზნესმენი ქვეყანაში არ ჩამოვა და ქვეყანაში დაიწყება სერიოზული რეგრესი, თუ სასამართლო არ განთავისუფლდა პოლიტიკური ზეწოლისაგან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მოსამართლეებს ქონდეთ და ეს პროგრამაშია გაწერილი სხვათა შორის, რომ დაუშვათ რამდენი წლიანი გამოცდილების შემდეგ შეიძლება იყოს ერთი დონის მეორე და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ჩვენ უნდა დავაწესოთ და დავაწესებთ ამას აუცილებლად, რომ სასამართლოს ამ ნდობა უნდა დაუბრუნდეს საზოგადოებას. დღეს კი ყველა ამბობს, რომ სასამართლოს ვენდობი და რაღაც რამის ეკლესიას უტოლდება ზოგიერთი კლევით სასამართლოს, ასე ვთქვათ, რეიტინგი, თუმცა თავისთავად ცხადია, ნორმალურ ყველამ ვიცით, რომ დღეს სასამართლოსთან არანაირი, ასე ვთქვათ, სასამართლოში მიმართვასაც კი არანაირი
აზრი არა აქვს. ბატონო, სასამართლოზე ძალიან ახლოს და მჭიდროდ არის მიბმული, თქვა ჩვენი პოლიცია და ზოგადად შინაგან საქმეთა სამინისტრო ყველა ამას თუ ძალოვანი სტრუქტურების მიერ დაუ. ნუ პირველი რაც ძალოვანი არის. ალბათ, ალბათ კი არა და ჩვენ ვაპირებთ სერიოზულ რეფორმას ამ მიმართულებით. შინაგან საქმეთა სამინისტრო პროგრამაში მოხსენიებულია, რომ ჩვენ ვაპირებთ არა შინაგან საქმეთა სამინისტრო კონდეს, არამედ საშინაო საქმეთა სამინისტრო გახდება სამოქალაქო სტრუქტურა. ანუ მისი მთავარი ამოცანა არ იქნება პოლიცია და ასე ვთქვათ საზოგადოებრივი წესრიგის დაცვა, თუმცა ეს ერთ-ერთი სერიოზული ნაწილი იქნება. ამავე დროს პოლიცია უნდა განთავისუფლდეს ასევე პოლიტიკური არის დაგეგმილი ვთქვათ მუნიციპალური პოლიციების შექმნა და ასე შემდეგ. რასაკვირველია, მისი დეცენტრალიზაცია. არჩევითი პოლიციის უფროსი ყველება შერიფი რაღაცას. ერთ დღეს ყველაფრის გაკეთება ძალიან რთული იქნება. აი უკვე დაიწყეს, ხო ხედავთ, ძალიან რთულია. მე გეუბნებით იმას, რაც პროგრამაში გვიწერია, ანუ რაც პროგრამაში გვიწერია, იმაზე არ ვიტყვით, რომ დღესვე ამას ვერ გავაკეთებთ. თუმცა შეიძლება თავიდანვე პოლიცია თქვა რაღაც ამერიკული მოდელი აქვს, უკვე შერეული მოდელი, სადაც არის პოლიციის უფროსიც კი არჩევითია გადასული, პროკურორების არჩევითობა, მოსამართლეების არჩევითობა. ხო, ჩვენ ისედაც შევედით არჩევნების სამწლიან ციკლში. აჰა, მართალია, ხო, ბევრი არჩევნები. თუმცა ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს, მე ახლა ხანს ვიყავი ტყიბულის რაიონში, მათ შორის შეხვედრაზე გახდით კოალიციის ლიდერის და ხალხია გახარებული, რომ არჩევნებია. არა მარტო იმიტომ, რომ ხელისუფლების სახლში გაშვების შესაძლებლობა აქვს, არამედ ხელისუფლებას გაახსენდა თავის დაპირებები და გზექსს აკეთებენ. პოლიციას უსაუბრებს. ასე რომ პოლიცია პირველი და ძალიან მნიშვნელოვანი ისევ, რომ პოლიციაც უნდა იყოს დეპოლიტიზირებული. არ შეიძლება პოლიციელი მართველი ან თუნდაც ოპოზიციური ძალის ზეგავლენის ქვეშ იყოს, ის უნდა იყოს დამოუკიდებელი, ის უნდა იყოს, მას უნდა ქონდეს თავის საქმე და არც ერთი ნაბიჯი მისი საქმიდან არც მარჯვნივ და არც მარცხნივ არ უნდა გადაუხიოს და ამასაც ჩვენ ვუპირდებით, რომ ზუსტად ასეთი ტიპის პოლიცია იქნება. ამაზე მუშაობდა ძალიან ბევრი ადამიანი, მათ შორის მუშაობდა ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატი ჩხოროწყუში ბატონი ლევანი ზორია, რომელსაც საკმაოდ სერიოზული კონცეფციები აქვს ჩამოყალიბებული. მათ შორის მე მინდა გითხრათ, რომ ლევანი თავ პირველ ეტაპზე ხელმძღვანელობდა პოლიციის აკადემიას და საკმაოდ სერიოზული, ასე ვთქვათ, წვლილი აქვს შეტანილი პოლიციის რეფორმაში, თუმცა შემდეგ ეს ყველაფერი თავდაყირა დადგა. ასე რომ ამ თვალსაზრისით ჩვენ საკმაოდ სერიოზული გამოცდილება გვაქვს და ეს არ არის მხოლოდ ლიტონის სიტყვები. და ეს ყველაფერი ჩვენ მიგვიყვანს იქითკენ, რომ დაუშვათ ქვეყანაში მეტი თავისუფლება. პირველ რიგში მეტი თავისუფლება თავისთავად იძლევა ცხოვრების და უკვე ადამიანებს მიეცემათ შესაძლებლობა, რომ უფრო აქტიურად დააბანდონ თანხები, უფრო თავისუფლები იყვნენ, უფრო კრეატიულები იყვნენ, რაც მოგცემს იმის საშუალებას, რომ ის სოციალ-ეკონომიკური პრობლემებიც გადაწყვიტოთ, რომლებიც დღეს ასე უხვადა ქვეყანაში. ძალიან დიდი მადლობა, ნოდარ, ძალიან საინტერესოა. ეკონომიკაზე ვერ ვისაუბრეთ. არა, ძალიან რამდენჯერმე ვისაუბრია ჯერ ეკონომიკაზე და შემდეგ კიდე ეს თუნდაც 80 გვერდია ის დოკუმენტი, ეს ესე დეტალური განხილვა რთულია, მით უმეტეს არის გამოქვეყნებული, თქვა თუ. კი ბატონო. ვერსია იტალიური. ჩატარდება ამის განხილვები, საკმაოდ იარსებს ალბათ ბეჭდურის და უმეტეს ადამიანის. პრეზენტაციები იქნება, მე მინდა ვთქვა, ყველა ძალიან აქტიურად ჩაერთოს, ვინაიდან ეს არის მხოლოდ კრიტიკა მიიღება, დასტორებები შეიძლება კიდე შევიდეს. თუ კი იქნება საქმიანი წინადადებები, თავისთავად ცხადია, რომ შემდეგი დოკუმენტი იქნება უკვე თავრობის პროგრამა, ანუ მას შემდეგ რაც ჩვენ პარლამენტში მოვალ და დაიწყოთ თავრობის ფორმირებას, თავისთავად ცხადია, თავრობის დოკუმენტი იქნება უფრო კონკრეტული, უფრო დაწერილი და რასაკვირველია, თავისთავად ცხადია, ეს არ არის ასე ვთქვათ დოგმა, თუმცა ეს არის ის ძირითადი მიმართულებები, ის ნაბიჯები, რომელსაც გადადგავს ბლოკი ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა, ნოდარ ხადური, კოალიცია ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი იყო, მატრიცის სტუმარი, გადაცემის შემდეგ ნაწილში ვისაუბრებთ. კიდევ ერთ საკითხზე, უფრო სწორედ პრობლემაზე, რომელიც ჩვენს ქვეყანაში განსაკუთრებულია, ეს არის პატიმრების პრობლემა. არასამთავრობო ორგანიზაცია დედათა კომიტეტის თავმჯდომარე ქეთევან ადამია იქნება მატრიცის სტუმარი რეკლამის შემდეგ. მარიამობის დღესასწაულთან დაკავშირებით საპატიმრო ადგილებიდან ვადაზე ადრე 150-მდე მსჯავრდებული გათავისუფლდა. თავისთავად ეს დადებითი ფაქტია, თუმცა საერთო სტატისტიკაში 150 ადამიანი განსაკუთრებულ როლს არ თამაშობს. საქართველოს დღეს ერთ-ერთი პირველი ქვეყანაა 1000 სულ მოსახლეზე პატიმრების რაოდენობით. უბრალოდ ევროპაში საერთოდ პირველ ადგილზე ვართ, მსოფლიოში კი მეოთხე ადგილზე. არასამთავრობო ორგანიზაცია დედათა კომიტეტი სახელმწიფოსგან ფართო მასშტაბიან ამნისტიას სიტყვას. ორგანიზაციის თავმჯდომარე ქეთევან ადამია დღეს მატრიცის სტუმარია. სამშვიდობო შეკავტონ ქეთევან, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ფართო მასშტაბიანი ამნისტია, გადმოკიდოთ თეთრი ბაირაღები და დახუროთ ციხეები. ამას არა, ნამდვილად არა. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისათვის.
საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ უმძიმესი მდგომარეობა არის ნამდვილად შექმნილი ქართულ ციხეებში და ვფიქრობ, რომ საქართველოს არსებობის ისტორიაში არ ყოფილა ასეთი უმძიმესი მდგომარეობა. მდგომარეობა პრაქტიკულად ტრაგიკულია. არნახული რაოდენობა პატიმრების. რამდენია ზუსტად? მოდით, უბრალო მათემატიკა, ბატონო გოგი. 19 მოქმედი ციხეა. სულ ახლახანს, ესე იგი, საპატიმროებიდან გამოსულმა სამმა პატიმარმა დაითვალათ სამი ციხიდან 16000 პატიმარია მარტო სამ საპრობილეში. მე ესე იგი არ ვიცი ეს რამდენად სტატისტიკა აუწო 25 ნუ 26000 ეს რიცხვი ის. აი წარმოიდგინეთ გლდანის ციხეში დაახლოებით 3000 აჭარბებს, ხო, რეალური ციფრი უფრო მეტია და გაცილებით მეტია. ამავე დროს ჩვენ ვიცით რა არის ზღრული ლიმიტი და ჩვენ ვიცით ამავე დროს რომ აი სულ ახლახანს ესე იგი ვიცოდით რომ ორსაწოლიანი იყო, ხო, თქვათ აი შკონკას რო ეძახიან ჟარგონზე. ესე ვიდრე ჭერი გასახანს აძლევს, შედიოდნენ ახლა ადმინისტრაციის წარმომადგენლები, სპეციალური სამსახური და ესე იგი შემადუღებელი აპარატით ამატებენ. არის ესე იგი უკვე ოფიციალურად ჰამაკები. პატიმრები სტევა არ არის. ამავე დროს არის სმენებით მორიგეობა და 4 და 6 საათის ძინავს პატიმრებს. რა საკვირველია? რომ თუ არ არის ბატონო გააღონ ციხის კარი და დაუშვან უფლებადამცველები, თუ მასიურად არ იქნება ახლა 100 და 500 უფლებადამცველის შეშვება, 2-3 აირჩიო საზოგადოებიდან, ნუ თუ ხელისუფლებაში არ არის ისეთი ადამიანები, საზოგადოების წარმომადგენლები, რომ დაუშვან ამ ციხეებში და რეალობა ვნახოთ. ასეთი მეორე ის რომ ციხეში ბევრი ადამიანი ზის, ეს უბრალო მათემატიკა ადასტურებს ამას. ზის ბევრი ადამიანი, მაგრამ ეს არაფერზე არ მეტყველებს. თუკი დასაჭერები არიან და თუკი ციხეში უნდა ისინი, ხო არა გო, ციხეები არ ყოფნ ის. ბატონო გოგი, თუკი იკლო დანაშაულმა, თუკი 8 წლიანმა მიხეილ სააკაშვილის მიერ და აი ამ მოქმედი გუნდის მიერ გატარებულმა პოლიტიკამ არაჩვეულებრივი შედეგი გამოიღო და თურმე დანაშაული აღარ ხდება ქვეყანაში, მაშინ რატო ამდენი პატიმარი, რატოა დღითი დღე, რატო მატულობს ამდენი პატიმარი? ზრდადია ეს. რასაკვირველია, მე რამდენიმე ხნის წინ თავისუფალი ტრიბუნის ეთერში პირდაპირ გავიტანე, ესე იგი გამოვაცხადე სტატისტიკური მონაცემები, ესე იგი 10 თვის განმავლობაში რამდენი დანაშაული მოხდა საქართველოში. ეს უშუალოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს ვებგვერდზე ამოვიღე, მე სოციალური ქსელიდან მოვიპოვე ოფიციალური მონაცემები. რამდენია ქურდობა, რამდენია ძარცვა, რამდენია ყაჩაღობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იგივე ნარკოტიკის მოხმარება. ანუ აი ამ ნულოვანმა ტოლერანტობამ არ მოქცა შედეგი. პირიქით, უფრო პირდაპირი ნიშნებია ერის გენოციდის. უნდა ვთქვათ, სიმართლე უნდა ვთქვათ და ისედაც ის საზოგადო მაგრამ დამალვას რა აზრი აქვს? ეს ერთი. თვითონ აი ეს გადატვირთულობა ამავე დროს მოიტანა იმან, რომ საჟელთა შეკრებითობა შემოიღეს. ეს არის, არ ვიცი, გაუგონარი ბოროტება. მე მინდა კონკრეტული მაგალითი გითხრათ. კონკრეტული მაგალითები ყოველთვის უბრალოდ არის. მაგალითად ირაკლი კაკალია და აპატიმრეს. თითქოს და მან, ესე იგი, გოგონა მიაცილა სადარბაზოში, ნუ არ მინდა ახლა იქ ქვეტექსტებია, მაგრამ ბატონო, არა, რა ზიარი გასამართლა. საჯაროთ არ მინდა. ესე იგი, მავთულის 4-ლარიანი მავთული, რომელიც ღირს 70 თეთრი, რამოდენიმე ეპიზოდი დაუანგარიშეს, როგორც აცხადებენ ოჯახის წევრები, მისი ჩადენილი არ არის, 25 ეპიზოდი დაუანგარიშეს. რაში მავთულის? მავთულების მოპარვა, აი რამოდენიმე ეპიზოდი. მთლიანობაში ის ექსპერტმა რომ გამოიკვლიოს 1000 ლარსაც არ ამ არ აღემატება. მოსამართლემ 72 წელი დაუანგარიშა. თქვენ წარმოგიდგენიათ? ესე იგი, აქ იყო 14 ეპიზოდი, 14 ეპიზოდში 28 წელი გამოუტანა, 10 ეპიზოდში, ესე იგი, 20 წელი. საოცარი ის არის, ესე იგი, და ქურდობის პირველი ნაწილით, მაგალითად 157 მუხლის პირველი ნაწილით, სადაც აი უნდა 1-დან 3 წლამდე არის გათვალისწინებული, ესე იგი, 2 წელი აიღო აი ამ ეს იგი ამ ეპიზოდებზე. არა, მინიმალური კი არა იყო. და აი ამ მოსამართლეს რომ ქონოდა შესაძლებლობა, იმ 72 წელს დაუტოვებდა, მაგრამ უკვე აქ კოდექსმა არ გაუშვა. სისხლის სამართლის კოდექსით საჟელთა შეკრებითობისას 30 წელია და 30 წელი დაუტოვა. 30 წელი მოსამართლის კურდობისთვის. რასაკვირველი, ეს არის გაუგონარი ფაქტი. უამრავი სხვა ფაქტებია. ესე იგი 20, 25, 30 წელი, ეს უდიდესი ნაწილი იყდის აი ამ რამდენი ყოს აი ესეთი დიდი ვადებით. ძალიან ბევრია სტატისტიკა, შემოდის და შემოდის მასალები. მაგალითად, ელემენტარულს გეტყვით, 20 წელი აქვს პატიმარს მიჟილი, ირაკლი მირზიაშვილს, რომელიც
ათი წელი მიუსაჯეს იმიტომ რომ ნარკოტიკი მოიხმარა და 10 წელი იმიტომ რომ თითქოს და თურქეთის ტერიტორიიდან შემოიტანა საზღვარზე ნარკოტიკული ნივთიერება. ამავე დროს საქმეში არის დოკუმენტი რომ მას არც თურქეთის საზღვარი გადაუკვეთია, არც გადმოუკვეთია თურქეთის სახელმწიფოს მიერ არის გაცემული კომპეტენტური ორგანოების მიერ დოკუმენტი რომ არ გადაუკვეთია. საზღვარგარეთ გადაუკვეთა ხო ფიქსირდება ეს არ არის. სხვათა შორის ვიდრე სასამართლო პროცესები არ დასრულდა ვერავითარ შემთხვევაში ვერ მოიპოვა დაცვის მხარე მეტკიცებულები, როდესაც უკვე საბოლოოდ განაჩენი დადგა და დასრულდა ეს საზამართლო განყილვები, მხოლოდ ამის შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამისი სამსახურებიდან მოიპოვეს ეს ინფორმაცია. აი ასეთ კურიოზულ მდგომარეობამდე მივდივართ. კურიოზული არ არის ეს, როდესაც ადამიანის ბედს ეხება. რა საკურიოზულია? ბატონო, მე მინდა გითხრათ, რომ აი სწორედ აი ამ 30-20 წლიანი სასჯელებით უამრავი ადამიანი იხდის სასჯელს და დანაშაულში ბრალი ნამდვილად არ არის. ესე იგი, კონტრარგუმენტები ბრალდების მხარეს შემოდის უამრავი ისეთი მტკიცებულებები, რომ გაოცდებით. მე პრაქტიკულად მივედ იმ დასკვნამდე, რომ ქართულ ციხეებში დაახლოებით 20% არის ალბათ სუფთა კრიმინალური მენტალიტეტის. მე დარწმუნებული ვარ, რომ 80% ერის ღირსეული ნაწილი დღეს სასჯელს იხდის. მე მაგალითისათვის მინდა მოვიყვანო მაგალითად ბესიკ ჯიქია საქმე. იგი იყო საუკეთესო ახალგაზრდა, წარჩინებული მოსწავლე, წარჩინებული სტუდენტი. მას სხვადასხვა ქვეყნებში დამთავრებული აქვს ძალიან ცნობილი უნივერსიტეტები. იგი ამავე დროს იყო, ესე იგი, ძალიან ესე იგი ფეხბედნიერი ბიზნესში იყო, ახალგაზრდობინანვე წარმატებული ბიზნესმენი, შექმნა მან სიგმა ბანკი, ამავე დროს ის იყო ქუთაისის ტორპედოს საფეხბურთო კლუბის პრეზიდენტი და ამავდროულად და ამავდროულად მოვიდა ეს ხელისუფლება და მოისურვა მისი როგორც იტყვიან გაკრეჭა. წაართვეს ყველაფერი რაც კი გააჩნდა და აბსოლუტურად ესე იგი გამოგონილი ბრალდებებით 8 წელიწადი მიუსაჯეს. ესე იგი თითქოს და 8 წელი ტრანსფერი თითქოს რასაკვირველია. რასაკვირველია და აი 6 წელიწადზე 8 წელიანი სროკი ეს უკვე რაღაც ჯარმაზული უნდა ადამიანს უნდა გიხაროს. რასაკვირველია დედები რომ მოდია და ეხლა რამოდენიმე იყო აი შემაშულს 1 წელი მისე ქალბატონო მივბრძანდით, რა განერვიულებთ, სხვებს გადახედეთ, რა ხდება. ანუ ეს უკვე კომფორტია. და აი ამ პატიმარმა უკვე 6 წელზე მეტი მოიხადა, არავითარ შემთხვევაში არ იწყალებენ. აი სწორედ მინდოდა თქვენს არ მოხმედებს ეს ეგრეთ წოდებული უდო უდოს არაფერი არ მოხმედებს. ანუ 2-3-ით უდავა. მე მიხარია რომ 170-მდე პატიმარმა დატოვა საპყრობილე, ძალიან კარგია, მისასალმებელია. მე იმას კი არ მომობ, რატო გამოუშვეს, პარაპირიქით. რატო უფრო მეტი არა? რატო უფრო მეტი არა? რა რაოდენობის ადამიანს ფიქრობ თქვენ რომ რეალურად თქვენი მონაცემებით ბატონო მე მაგალითად გითხრათ, მინდა გითხრათ რომ დედათა კომიტეტში აი მაგალითისათვის მომზადდა 2 ათეული საქმე. პირდაპირ ჩემი მონაწილეობით ჩვენ შევისწავლეთ მასალები, ესე იგი იმასთან შეფარდებით თქვათ რომ აი შეწყალების კომისია იხილავს მხოლოდ და მხოლოდ იმ პირთა საქმეებს, ვინც აჟელის ნახევარი მოიხადა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესე იგი არცერთ საქმეზე არ იქნა დადებითი გადაწყვეტილება მიღებული. იგივე რასაკვირველია, იგივე ბესიკ ჯიქია დატოვეს ციხეში. ეს იყო აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულზეც, გამოთხოვილი იყო მისი საქმე, ამავე დროს შემდეგ სამი ეტაპი განხორციელდა, მაგრამ არც ერთ ეტაპზე არ იქნა გადაწყვეტილება დადებითი მიღებული. ანუ რაზე მეტყველებს ეს, რომ ესე იგი ხელისუფლებას ყავს პირადი ტყვეები, პატიმრები, პირადი ინტერესებით ალბათ. მე არ ვიცი რა მიზანს ემსახურება. მაგალითად ყავს ნიკო რუსიშვილი, ეს არის იმერეთის სოფლის არაჩვეულებრივი ოჯახის შვილი, უწესიერესი ოჯახის შვილი და ერთი მობილური ტელეფონის, აი 30 ლარიანი მობილური ტელეფონის თითქოს და თაღლითური გზით დაუფლებისათვის უკვე იხდის 5 წელიწად ნახევარი, მისეს 4 წელიწადზე მეტი მოიხადა, თითქმის დარჩა რამოდენიმე თვე, არავითარ შემთხვევაში არ ათავისუფლებენ. თქვენ წარმოიდგინეთ, ესე იგი ახალგაზრდა თაობას საერთოდ ანადგურებენ ბოლომდე. ეს ბიჭი არის იმდენად დასუსტებული, დაუძურებული, სხეულის ყველა ორგანო მკიო მამიდა იყო ამას წინათ შესული. ესე იგი ახლა ქალბატონმა მიმართა კალმახელიძეს, ხათუნა კალმახელიძეს, რომ იქნებ უდოს კომისია, აი ეს პირობით ვადაზე ადრე გათავისუფლებს, რაღაცაში არაფერს არ ახებენ, მოიმიზეზეს, რომ ის მას სურვილი არ აქვს, ურმე რომ შეწყალებული იქნას. თქვენ წარმოგიდგენია? რაღაცა მინდა კითხოთ. ძალიან ხშირად გვესმის ესეთი ინფორმაცია, რომ ხელისუფლება ცდილობს, აი პატიმრების გათავისუფლებით რაღაც მანიპულირება მოხდეს არჩევნებზე. თუ არის ესეთი შემთხვევა, თუ ხსმენიათ, აი არის როგორ არის? მიმართა თქვენი კომიტეტის წევრებისთვის თქვა
მოწყობას ეგეთი წინადადებს. ხო, არის შეაგროვე 300 ხელმოწერა. მაგრამ მინდა გითხრათ, ჩვენ ქვეყნის სამარცხვინოთ, მე მინდა ვთქვა, რომ მე მინდა ყველა დედას ბოდიში მოუხადო, მაგრამ თვითონ დადიან დედები, ვთქვათ, იგივე ძალოვანი უწყებების სხვადასხვა სტრუქტურებში, პროკურატურის სხვადასხვა დერეფნებში და თვითონ სთავაზობენ სხვათა შორის. მე ჩემს კომიტეტში არ მახსოვს ვინმე მოსულიყოს და ეთქვას, რომ აი ვიღაცა მოვიდა ძალოვანიდან და შემომთავაზეს, რომ მოდი ამდენი ხმა მოიტან. პირიქით, თვითონ დადიან და თვითონ სთავაზობენ. მე მინდა დღეს აი ამ პატიმართა ოჯახის წევრებს მიუმართო, რომ ეხლა მოდის არჩევნები და ეს არ არის უბრალო არჩევნები. მე მინდა გითხრათ ჩემო ძვირფასო თანამემამულენო, რომ საქართველოს ბედი წყდება, ამიტომ ღირსეული არჩევანი გავაკეთოთ, შიში დავძლიოთ და უფლის წინაშე ვიყოთ მართლები. გარდა ამისა, თქვენ იცით ბატონო გოგი, რომ ვინაიდან აი ესეთი გაუსაძლისი და ყოველმხრივ გამოვალი მდგომარეობა არის შექმნილი, პრაქტიკულად სახელმწიფოში არ არსებობს მექანიზმი, რომ პატიმარმა, იმ პატიმარმა, რომელსაც ეკუთვნის პირობით ვადაზე ადრე გათავისუფლება, თავი დააღწიოს საპყრობილეს. არ არსებობს ესეთი მექანიზმი. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გვყავს ღრმად მოხუცი პატიმრის მეუღლე, რომელსაც უკვე საჟელის ნახევარი მოხდილი აქვს, მას ეკუთვნის სისხლის სამართლის კოდექსით პირდაპირ, აი ცალსახად არის ჩაწერილი, რომ 70 წელს ვინც კი, ვისაც კი შეუსრულდება მამაკაცს და მოხდილი აქვს უკვე საჟელის ნახევარი, ექვემდებარება ის საჟელისაგან გათავისუფლებას. შეწყალებითაც კი არ შეიწყალეს, მიუხედავად იმისა, რომ აი ეს მუხლი უკვე მოქმედებს ამ ადამიანს, ეს არის ვალიკო ჩხიკვაძე, მას არათავისუფლებენ. მე სულ ახლახანს მიუმართე ბატონ ირაკლი გიორგობიანს და აი ველოდები სექტემბრის პირველ რიცხვებში იქნება გადაწყვეტილება და აი ამის მიხედვით უკვე ჩვენ უნდა მიხვდეთ. მე ბევრი მცდელობა მქონდა ბატონო გოგი, მე არ დაგიმალავთ, ყველანაირი მცდელობა, უფრო მეც გეტყვით, აი მე მინდა დღეს საქართველოს მიმართო, რომ რამოდენიმე ესე იგი დედებმა ერთობლივი წერილი გაამზადეს და მიმართეს მართველ პარტიას, ვინაიდან დღეს ძალაუფლება ამათ ხელშია, თუნდაც იმ არჩევნებამდე. ხო, ჩვენ ხო არ ვიცით რომელი გუნდი გაიმარჯვებს, შეიძლება ისევ ნაციონალური მოძრაობა მოვიდეს დიდი უმრავლესობით, შეიძლება კოალიცია, ან კიდე შეიძლება რამე სხვა ძალა, მაგრამ ვინაიდან დღეს მათ ხელში იყო ძალაუფლება, დედები მიადგნენ ნაციონალური მოძრაობის შტაბს. ესე იგი, საოცარი რაღაცა იმ ადამიანებს, ვისაც გულწრფელად ეკუთვნოდათ საჟელისაგან გათავისუფლება, ან შეწყალება, ან უამრავი მექანიზმი, აბსოლუტურად კატეგორიული ვარი ეთქვა ყველა მათგანს შეწყალებაზე. აი საოცარი ამბავია. მე არ ვიცი როგორ უნდა ამ ადამიანებს, რომ საზოგადოება მხარი დაუჭიროს და არც ერთი მათგანის ტკივილი არ იქნა გულთან მიტანილი. დიდი მადლობა ხალხო, კეთილი სამწუხაროდ დრო არ გვაქვს და საშუალება გაგაძლიერებთ, მაგრამ მე იმას გართხმით, რომ სექტემბერში შევხვდებით. აუცილებლად ჩვენ დიდი კონფერენციას ვიწყებთ და აუცილებლად დიდი მადლობა მოწვევისთვის და მე მინდა მომავალ მთავრობ ას ვთხოვო, რომ გადახედონ სოფლიო პრაქტიკას. მე შევისწავლე მთელი სოფლიოს ამინისტიები, იგივე უგო ჩავესი, რომელსაც მთელი სოფლიო დასცინის როგორც დიქტატორს მართველს, 20000 პატიმარს ეგრევე ესე გამოსა განკარგულება და პირობით მჟავზე გადაუყვანა საჟელი და რომ არ შეყონებულიყო აი ეს პროცესი, ხუთი მოსამართლისაგან შექმნა ტრიბუნალები, შეუშვა ყველა ციხეში და ოპერატიულად დაატოვებინა 20000 პატიმარს. მე მინდა ჩვენმა მთავრობებმა მიბაძონ აი ამ დიქტატორ მართველებს და დიდი მადლობა მოწესრიგეთ და უსურებ ყველა პატიმარს, ვისაც ეკუთვნის თავისუფლებას. დიდი მადლობა. გაიხარეთ დიდი მადლობა. კომიტეტის თავმჯდომარე კეთევან ადამიანი იყო ჩვენი სტუმარი, მატრიცა პრაქტიკულად დასრულებულია, ჩვენი გადაცემის დამთავრებისთანავე კი ეთერში გავა ვასილ მაღლოფერიძის კონსილიუმი. მე ორ შეფათამდე გემშვიდობებით. მადლობა.